მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ არ საბა და არ გაბშრასამისამი და დღეს მე უნდა გავიარო ყველაზე გრძელი პარკური Minecraft-ში, რომლის გავლაც ძალიან ძნელია. და ეს პარკური შედგება 40 თუ 50 დონისაგან, სადღაც ასე და როგორ გავიგი ამ პარკურის შესახებ ინფორმაცია. მოკლედ მე ვსეირნობდი ჩემს სოფელში Minecraft-ში და მოკლედ გავიგე, რომ Minecraft-ში არსებობს ასეთი ყველაზე გრძელი პარკური, რომლის გავლაც თითქმის ძალიან ძნელია. მოკლედ მე დავაინტერესდი, ასე ვთქვათ, მოვიძიე უფრო მეტი ინფორმაცია, მოვიძიე თუ რამე კოორდინატებზე არის განლაგებული და უკვე აქ ვარ და მოედით უკვე დავიწყოთ. დონე 1 პარკური. როგორც მეგობრებო, პრინციპში მე გითხარით, ეს პარკური არის გაყოფილი რამოდენიმე დონეზე, რამოდენიმე ათობით დონეზე უпроსევეთ და დაქს და პირველი დონე არის პარკური, ანუ პრინციპში რაც ლოგიკურია თუ აქ, ოჰო, აქ უკვე რამდენი მეტრია, იეს, და ჯერჯერობით უპრობლემოა. ოპ და პირველი დონე უკვე გავლილია. დაქს, შემდეგ დონე მეორე და აწყენივთები თავ-თავის ადგილას. დაქს, ხმალი, დაქს და ოპა, აქ რაღაც აა, მეგობრებო, მგონი გავიგე, так, სტოპ, აბა, რომ დავრწმუნდე, კი. так, всё, მეგობრებო, მგონი მე უკვე დავრწმუნდე. მოკლედ მეგობრებო, მე ახლა უნდა დავაწყო ყველა ეს ნივთი თავ-თავის ადგილას. აი მაგალითად შეხედეთ, აქ არის ვაშლი. გამოდის აქ იქნება კიდე ოქროს ვაშლი და გამოდის კიდე საზამთროც, ანუ ხილი. შემდეგ ინსტრუმენტები გამოდის ალმასის ხმალი, კირა და ნაჯახი. დაქს და ბოლო გამოდის ეს არის რკინა, გამოდის სასარგებლო წიაღისეულები, როგორიც არის ოქრო, ვერცხლი, სპილენძი და ასე შემდეგ და ალმასები. და აქ დონე 3. ჰუ, ისევ პარკური, ნუ წავიდა. აი, ამაიო, რა დებილობა ვქენი. მეგობრებო, მოედით უკვე დავხუჭეთ ამაზე თვალები, თითქოს არაფერი არ გინახავთ აქედან, რაც სისულელი გავაკეთე უბრალოდ და მავიწყდა და მეჭერა ჰუხტუნვაზე. ბ ისევე სამბლოკიანი და მოედით მეგობრებო, ავიღოთ სისწრაფე და წავიდა. არა მეგობრებო, რაღაც უკვე ეს დონე 3 თუ დონე 4 უკვე რაღაც მართლა უკვე ძნელია დაქს. არა და პრინციპში პირველში გავიარეთ დაქ. ჰუ, რა ემოციები მაქვს მეგობრებო, თან კიდე ხელებიც. ჰუ. დაქ, დონე, ეს არის უკვე დონე 4, ის გამოის უკვე იყო დონე 3, გასაგებია. ოპ და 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 ჰუჩ და გაია, ჰუჩ გაია. აი თუ მეგობრებო, ყველაზე მაგარი დავარდნა მთელ მსოფლიოში საბასგან გაია, ოპ, ჰუჩ გაია, ჰუჩ ჰუჩ ჰუჩ, ჰუ, გაია, შემდეგ დონე 5 გაარემონტე. ოთახი, так, ოკეი, так, ოკეი, პრინციპში მოედით მეგობრებო, ავიღოთ, ოპ, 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 ნუ პრინციპში, მოიცეთ მეგობრებო, ბანემ ყველაფერს არ ავიღებ, რამოდენიმეს ავიღებ. დაქს. პირველი რაც გასაგებია, так, ოკეი, მაშინ ახალი ფეჩები მჭირდება, ორ ფეჩს ავიღებ. ორ ყუთს და მეტი პრინციპში არაფერი. так, ორი ფეჩი. ვერსაკის და საწოლი რატო არ არის? აი შეცდომა ავტორისაგან. საწოლი ხომ უნდა იყოს. так, შემდეგ ყუთი აქ. შემდეგ მოედით მეგობრებო, ეს ნაწილიც გავარემონტოთ. так, მოედით მეგობრებო, იცით რა? Так, მოიცეთ მეგობრებო, так, так, მუსიკალური ცენტრი უნდა ავიღოთ მეტი. მუსიკალური ცენტრი მოედით მეგობრებო ავიღოთ ასე. ო, ასე კარგად ათქმევა და შემდეგ უკვე ერთი აი ამ ხელა მაგიდა. так, და აქ მეგობრებო სავარძელი. ო, მეგობრებო, რა გასაგებია. ხე მეგობრებო, რა ყველაფერი ზუსტად ავიღე, აი ზუსტად ყველაფერი თითქოს გამოვთვალე. და პრინციპში კაი, ამ პეჯს მეგობრებო მე ახლა 10,000 წელი მოუნდები სანამ გავტახა, მაგიტომ იყოს ეს პეჯი, დაქს და შემდეგი დონე, დაქს, დონე 6, აირჩიეს სწორი კარები. დაქს, ოკეი, так, მოედით აბა მეგობრებო. მოედით შევატანო და ოპა, გასაგებია, აქ ლავა. დაქს, პირველი უკვე სწორია. მარჯვენა და გასაგებია. так, ოკეი, მაშინ მოედით მეგობრებო მარცხენა. კაია, так, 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 так და შემდეგი მოედით აბა არ ვიცი, მოედით მეგობრებო მარცხენა და ფუ, გამოვიცანი. და კიდე ლავა იყო. ოკეი, დონე 7. ჰუ, ისო პარკური იმედია, ისეთი ძნელი არ იქნება, როგორც წინა მესამე თუ მეოთხე რო იყო, სადაც ერთი სამჯერ გავაკეთე შეცდომა ფრთხილად. ოპ, კაია. არა, მეგობრებო, პრინციპში ეს უკვე ისეთი ძნელი არც გასაგებია. Так, ოკეი, არა უშუალოდ პრინციპში აქ უკვე ჩემი შეცდომა იყო ისევ და მავიწოდა. ოპ, კაია, ჩუ ფრთხილად და ო, ღმერთი ჩემო, ისევ ეს გარებები. Так, ოკეი. რომელი? მოიყვე რომ მარცხენა. კაი, ოკეი, აქ უკვე აღარ გამიმართლა. კაი, გასაგებია, მაშინ მარჯვენა. შემდეგ შუათანა. ფუფ, სწორი ვარ. და აქ ლავა მეგრო რო დააკვირდეთ. მაშინ მოიდ მეგრო მარცხენა და მაშინ მოიდ მეგრო ახლა მარჯვენა. აჰა. ტაქს და შემდეგ შუათანა და სწორი ვარ. ტაქს დონე 9 უკვე მეგობრებო შეხედეთ დონე 9. მოით მეგობრებო სანამ მე ახლა გავივლი ამ პარკურს. მე მოკლედ ახლა გეტყვით პრინციპში რომ მოით ახლა ჩვენ გავიაროთ ერთი არ ვიცი რამდენი 10 დონე, მაგრამ 10 დონე შეიძლება ცოტა იყოს. მოკლედ მეგობრებო მოით დავაკვირდეთ პრინციპში. ნუ მოკლედ პრინციპში მოკლედ დონე 10-ზე მინდოდა, ანუ დონე 10 სულ გამიარა, მაგრამ ძალიან მალე მივედით დონე 10-მდე. მაგიტომ მოით ახლა კიდე რამოდენიმე გავაკეთოთ, აი რამოდენიმე გავიაროთ, ერთი კიდე 13-მდე მივიდეთ და მერე უკვე შემდეგ ვიდეოზე გავაგრძელებთ. და შემდეგ ვიდეო შეიძლება იყოს ერთ კვირაში, ერთ თვეში, შეიძლება ხვალვეც. და დონე 10 კაი არის ლაბირინტი, ანუ შემდეგი ვიდეო იქნება მეგობრებო პრინციპში ხვალ, მაგრამ არ ვიცი პარკურის შესახებ შეიძლება იყოს ხვალვე, შეიძლება იყოს ერთ კვირაში და შეიძლება ერთ თვეში. так, ოკეი. ლაბირინტი. აჰა, გასაგებია. ტაქს, გასაგები. იო, მე მეგობრებო, რამხელა ლაბირინტია. ტაქს და აჰა, უკვე გავიარეთ. так, დონე 11. ოკეი, ტაქს. ოპ, კაია. так, თავარიო ეს პარკური არ არის ჯერჯერობით ძნელი, ჯერჯერობით სიძნელეს ვერც კი ვხედავ, ვერც კი მეგობრებო ვარჩნევ ამ პარკურს. так, კაი, მთავარიო ახლა ბევრი არ ვილაპარაკო. ფუ, დონე 12, ტაქს, ისევ კარებები. მოდი შუათან და გასაგებია. ტაქს, კაი მეგობრებო, მაშინ მოდით ავირჩიოთ მარცხენა. შემდეგ მაშინ შუათანა. ფუ, так, და პაპა რა არ ვიცი მეგობრებო. მოდი მარცხენა და ჰუ, კაია, ვარტყამ ჯერჯერობით. ტაქს, так, ნუ მესამედ მარცხენა რაღაც ძალიან უცნაურობა იქნება და მოდით მეგობრებო. გასაგებია. აქ კიდე ყოფილა უკვე მარჯვენა კარები. ჰუ, დონე 13, ტაქს. აი, როგორც გავიგე, ისევ იგივე, ნუ ხო, პრინციპში აქ უნდა დავალოგო. ჰუ, ისევ თავ-თავის ადგილას, ოკეი. წავედით, პრინციპში მოკლედ მეგობრებო, მე ხვალ კი გამოვა ვიდეო, მაგრამ არ ვიცი როდის იქნება გაგრძელება ამ პარკურის, ანუ ამ პარკურის გაგრძელება იქნება აუცილებლად. უბრალოდ არ ვიცი, შეიძლება ამ პარკურის გაგრძელება იყოს ხვალ. შეიძლება ამ პარკურის გაგრძელება იყოს ერთ კვირაში და შეიძლება ერთ თვეში საერთოდ. მაგრამ მეგობრებო, ხვალ გამოვა ახალი ვიდეო ჩემს არხზე აუცილებლად. უბრალოდ მე მეგობრებო მინდა გითხრათ, რომ ისე ხშირად როგორც გამოდიოდა ჩემი ვიდეო, ანუ ყოველ დღე, მასე ჯერჯერობით ვერ ვახერხებ, ანუ ზაფხულს მე აუცილებლად ყოველ დღე გადავიღებ ვიდეოებს. უბრალოდ ახლა მე მიწევს ასე, რომ ვიღებ კვირაში კვირაში 4ჯერ უფრო სწორედ, ხო, კვირაში 4ჯერ გამოვა მოკლედ ჩემს არხზე ვიდეოები სტაბილურად. ფუ, მეგობრებო, ეს იყო დონე 13, ჩვენ გავაკეთეთ დონე 13-მდე და მოით მეგობრებო, აქ ასე ვთქვათ დავპაუზდეთ. პრინციპში მეგობრებო, მე უკვე ყველაფერი აგიხსენით, შეიძლება შემდეგი ვიდეო პარკურის შესახებ იყოს ერთ კვირაში ან შეიძლება ერთ თვეში, მოკლედ ვნახოთ, მაგრამ გაგრძელება აუცილებლად იქნება, იმიტომ მეგობრებო, ეს პარკური შედგება როგორც მე მახსოვს 40-50 დონისაგან და შეიძლება უფრო მეტიც კი. და ამ პარკურის გაგრძელება აუცილებლად იქნება. ფუ, მაგიტომ მოით ახლა პრინციპში დავპაუზდეთ ამ დონეზე, დონე 13-ზე. აი აქ მეგობრებო მოგეთ დავდგეთ, აი ამ პირდაპირ ამ ოთახის შუაში და შემდეგ ვიდეოში გავაგრძელებ შემდეგი პარკურის გაგრძელებაში. მოკლედ მეგობრებო, ამით ჩვენ ახლა დავამთავრებთ. მადლობა დიდი ვინც ყურა ვიდეოზე ბოლომდე. თუ მოგიზრდათ და ლაიქეთ, მე კი ახლა წავედი. ნახვამდის.